დღეიდან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები აქტიურ სპორტულ ცხოვრებაში ჩართვას შეძლებენ. მათთვის სრულად ადაპტირებული სპორტული კომპლექსი გაიხსნა. იქ სათამაშო და სარეაბილიტაციო მოედნები, აუზი, სატრენაჟორო და თერაპიული კუთხეა განთავსებული. პროექტი თბილისის მერიისა და პარასპორტის განვითარების ცენტრის მხარდაჭერით განხორციელდა. არის ყველა წინაპირობა, რომ საერთაშორისო შეჯიბრებები ჩატარდება საქართველოში, რაც რა თქმა უნდა სპორტის სამსახურების განვითარებას შეუწყობს ხელს და პარაოლიმპიურ თამაშებზე შეგვეძლება უკვე დიდი წარმატების მოლოდინში ვიყოთ თითოეული ჩვენთაგან. ეს არის ძალიან დიდი მესიჯი საზოგადოებისთვის, რომ ჩვენ ვართ ერთნი. მსგავსი ტიპის ობიექტი რესპუბლიკის მასშტაბით არ არსებობს, უპრეცედენტო არის ამ ობიექტის გახსნის საკითხიც. მე მინდა პარასპორტსმენებს შევკვირდე, რომ მათთვის აქ იქნება სრული სერვისი და მაქსიმალური ხელმისაწვდომობა. ჩემთვის ყველაზე მტკივნეული თემა მაინც ადაპტირებული, არაადაპტირებული გარემო იყო და აი ამ შემთხვევაში იმდენად კომფორტულად ვგრძნობ თავს, რომ ვთვლი, რომ ყველა ჩემი ანუ თანამოაზრე, ვინც კი ჩემსავით ფიქრობს, ვინც კი ეტლით მოსარგებელია და არა მარტო ეტლით მოსარგებლე, ყველა თქვა შეზღუდვების მქონე პირს შეიძლება მოვიდეს.